დასაქმების მინისტრისა და ჟურნალისტების შეხვედრაზე მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი არ დაუშვეს. ოზურგეთის გამგეობაში მისულ ჩვენს კორესპონდენტს დაცვამ შენობაში შესვლის უფლება არ მისცა. მიზეზად კი არასამუშაო დღე დაასახელა, რის გამოც საშვს ვერ გამოწერდა. შენობაში შესვლაზე უარი უთხრეს რადიო იმედსაც. მოგვიანებით მუნიციპალიტეტის წინ გამგეობის პრეს-სამსახურის თანამშრომელი გავიდა. პრეს-ცენტრის წარმომადგენელმა ჩვენს ჟურნალისტს უთხრა, რომ პატეტრაპაიძე მხოლოდ რეგიონული მედიის წარმომადგენლებს ხვდებოდა. არგუმენტი გაუგებარი აღმოჩნდა, რადგან ჩვენი ჯგუფიც ოზურგეთში მეცხრე არხის რეგიონ ბიუროს წარმოადგენს. პრობლემა მაშინა მოიწურა, როდესაც კოლეგების გარეთ დატოვება მინისტრთან შეხვედრაზე მყოფმა გურია-ნიუსის წარმომადგენელმა გააპროტესტა. ამის შემდეგ გარეთ თავად პატეტრაპაიძე გავიდა და ჟურნალისტები შენობაში შეიყვანა. მინისტრი შეხვედრას მართავს მხოლოდ ადგილობრივ მედიასთან. ტოპოჯის დიხტით მხოლოდ ადგილობრივ მედიის წარმომადგენლებს დაესწრებიან. და რას ნიშნავს ადგილობრივი მედიის წარმომადგენლები? ეს არის მინისტრის მოთხოვნა, რომ მხოლოდ ადგილობრივი მედიის წარმომადგენლები შეხვდებიან, რეგიონალური მედიის უკაცრავად. მე საჯარო მოხელევა და მაგ საშუალება დავგეგმო, ჯერ შევხვდე რეგიონულ პრესას, მათ შორის მე როგორც ვიცი გურია-ნიუსი, ასევე ოპოზიციური პრესა არის. და არა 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 არის საფეთახრავი, არა არც მაესტრო და არც გურიანოსი ოპოზიციონერი არ არის. კეთილი, კარგი. კი ბატონო? კეთილი. ოღონდ და გამიღიმე და მე რა მოგწევთ, კარგი.